ბატონო. რაო ძმაო ნიკოლოზ, როგორ ხარ დაიყალე? დავიღალე ძალიან ოღონდ მართლა. აბა რა მოგვიღალე. არა შას ხო. ხო, მაგრამ ცოტა გაამხნევე შენი ისინი რაღაც თანამშრომლები, იმიტომ რაღაცა ის ამხნევებულები არიან, პროსტო დაბნეულები არიან, მიშა ვერ გაიგეს დღეს იქ იჯდა ყველა და გამოყლევდნენ ისეთ იქნა იმ ტიპმა რა და აბა რას იზამდი ეხლა, შემდეგ იმაზე მიიღებს გადაწყვეტილებას. არა, გადაწყვეტილებას მიიღებს, ნუ მთავარია რას იზამს ეს აღსრულების ნაწილი ეშინია ყველას და იმედია, ხო, რა ვიცი, ვნახოთ, აი იმედი აღარაფრის აღსრულების ნაწილს მიიღებს ერთმნიშვნელოვნად. ეგრე. ერთმნიშვნელოვნად. საერთო ჯერ. და მერე როგორ წარმოგიდგენია? უნდა წახვიდეთ რევოლუციურ სცენაზე და მოუწოდეთ ხალხს დაცვის კი უნდა გამაგდეთ, უნდა ბარიკადები გააკეთოთ, ბარიკადები ოღონდ და არა რაღაცა ისე, იმიტომ ზაბარიკაჯიროვაც ბოლომდე მოიბარაკოთ წყალი ისა და პროსტო ჩვეულებრივად უნდა იყოს მრავალკვირიანი სტენდ-ოფი. ეს არ უნდა იყოს ჩვეულებრივ, უნდა გარშემო დაამწკნოთ დიდი ბარიკადები. უნდა ეხლავე დაიწყოთ ამის მომზადება, რკინები ისინი მიიტანოთ, დააწყოთ. ესე აი პროსტო ჩვეულებრივი ციხესიმაგრე უნდა გააკეთოთ. მესმის. გარშემო რამდენიმე ფხანი დაცვის ხაზი იქ კარვები, ისა, ეგ არის ერთადერთი გზა. მაგ გზა სხვა არ არსებობს. ის კონცერტი აუცილებლად უნდა მოაწყოთ და ასე. იასნა. კაი, გავიგე. ფიზიკური უკრეპლენები გააკეთე რა, იმინა პროსტო მაგ სპეციალისტებიც არსებობენ, რომ ძალიან ძნელი იყოს გახსნა რა. რამდენი ბარიერი, მერე ბევრი რკინის კონსტრუქცია, მერე სასაფლს უნდა აშენებთ. ეხლა უნდა დაიწყოთ შენება. რა, მიუხედავ ხო არ მინდა კი, კი, შემთხვევაში პროსტო ერთ მნიშვნელოვნად უნდა მიხედო. შემდეგ ის სცენარი იქნება აღება და 22-ში შემოსვლა იმით და აღება. ეს აღება არ უნდა დავუშვათ 1500 2000 კაცი ჩვეულებრივად ყოველთვის ვიშოვეთ რომ გამაგრონ. უნდა გამაგრდეთ, როგორც კი გამაგდებით ერთი კვირა, ვსო ძალიან გაუჯირდებათ. ხო, ნუ პროსტო მე შემოსავალში გამიჭირდება, მაგრამ ნუ მაშინ დამეხმარეს. რა შემოსავალი გშორდო, ჩვეულებრივი რევოლუცია ომია. ხო, ნუ არა შემოსავალი რა ჯერა ეხლა ეს ხალხი, ხელფას რაღაც ხო უნდა ვიცი. საჭმელი ხო უნდა ჭამონ. ეს მაგ ხო, მაგრამ ეხლა აქ არის საუბარი კვირაში და ანუ შენ ფიქრობ, რომ ეგეთ რაზვერსკა იქნება ორ კვირაში? ერთმნიშვნელოვნად. ოკეი. და რა მაინტერესებს და ეს რა ქვია კონცერტი 23-ში სად არის რა ადგილზე? თავისუფლების მოედანში. ხო და 22-ში ეგ აპირებენ მიღებას, ეგ არ დაუშვებთ კონცერტს 23 22-ში და მერე აპირებენ 22-შივე შემოვარდნას. ამიტომ 22-ში უნდა იყოს გარშემო კონსტრუქციები და ის კონცერტი მაინც უნდა იყოს და იქ უნდა იყოს ხალხი, აქ უნდა იყოს ხალხი. ეს არა, ეს არის კონცეფტი. ნუ მე უცხოელს ამბობ. ისტერიკაში ხვალ სთეიტდეპი გააკეთებს სტეიტმენტს, როგორც გვითხრეს. ელჩებს შევხვდები ხვალ და ზეგ და მაგას იცი რა. ნუ არიან ისტერიკაში, მაგრამ რა ხერია. რა უნდა არა, უნდა ქნა ხო მაგათ შეუძლია, რა ამერიკაში შეუძლია თქმა. მაგრამ მე მგონი ხო გეუბნები, აუცილებლად გამოყალიბდი მაგ სცენარზე, იშოვეთ ბაივიკები, რომელიც დაიცავენ. რომ საბოლოო ჯამში ეს სროლით დამთავრდება აუცილებლად. მეგონია რა უქნა გომსოლა. კარგი რა დამილაგდება ეხლა პროსტო გონებაში დღეს ღამე რომ გამოვიძინებ და ხვალ დილიდან მივხვედავ რა. კაი. კაი, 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 ოკეი.